ამ ვიდეოში ვისაუბრებთ არც ერთ წრედის საფეხუროვან რეაქციაზე, რომლის განმარტებაც არის, რომ არც ერთ წრედზე გვაქვს დაკავშირებული ძაბვის წყარო, რომელიც თავიდან არის რაღაც ვენოლი ძაბვის მატარებელი და შემდეგ რაღაც მომენტში იზრდება ესე ბიჯით, საფეხუროვნად იზრდება და ხდება V საფეხურის ტოლი. და ჩვენ გვაინტერესებს რა იქნება აი ამ წრედის რეაქცია აი ამ შემოსულ ძაბვის ცვლილებაზე. იმისთვის რომ დავიწყოთ საფეხუროვან რეაქციაზე ლაპარაკი, ჯერ უნდა გავიხსენოთ რა ხდებოდა, როდესაც განვიხილავდით უბრალოდ არც ერთ წრედს წყაროს გარეშე და მაგას ერქვა არც ერთ წრედის ბუნებრივი რეაქცია. და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენი წრედი იყო წყაროს გარეშე, ანუ იყო მხოლოდ ერთი რეზისტორი და ერთი კონდენსატორი. და ამ შემთხვევაში საწყისი მდგომარეობა აი ამ წრედის იყო, რომ ამ კონდენსატორზე ჰქონდა რაღაც გარკვეული ძაბვა, რომელიც იყო ვენოლის ტოლი. და შემდეგ ბუნებრივი რეაქცია აღწერდა, თუ რა მოსდიოდა აი ამ ძაბვას დროში, ანუ აი ამ ვეტეს საწყისიდან, როგორ ვითარდებოდა ვეტე და ასევე გვაინტერესებდა რა ფორმა ჰქონდა აი ამ დენს, ან რა იყო დენის ბუნებრივი რეაქცია ძაბვასთან ერთად. და შემდეგ ჩვენ ვიპოვეთ, ჯერ ინტუიციურად გავიგეთ დაახლოებით რა შედეგი უნდა ქონა და შემდეგ მათემატიკურად ზუსტად გამოვიყარეთ განტოლება, რომელიც აღწერს ამ წრედის ბუნებრივ რეაქციას, სადაც ძაბვა V იყო მოცემული როგორც V0, ანუ საწყისი ძაბვა გამრავლებული E ხარისხად მინუს T შეფარდებული წინაღობა გამრავლებული ტევადობაზე. ამ შემთხვევისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში გვაქვს რაღაც გარკვეული სტიმული, რომელიც გარედან შემოდის წრედში. ანუ არამხოლოდ რაღაც მოცემულობით ვიღებთ წრედს და შემდეგ ვაკვირდებით როში რა ხდება, არამედ თვითონ სტიმული იცვლება. და სტიმული იწყება V-დან, V0-დან და შემდეგ ხდება V საფეხური. იმისთვის რომ გავიგოთ ინტუიციურად რა ხდება აი ამ წრეში, დავყოთ ეს პრობლემა სამ ნაწილად. ერთი იქნება რა ხდებოდა თავიდან, შემდეგ იქნება გარდამავალი პროცესი, ანუ რა ხდება როდესაც სისტემა მიდის დასაწყისიდან დასასრულამდე და ბოლო რა თქმა უნდა იქნება საბოლოო მდგომარეობა აი ამ სისტემის. და მოდი თავიდან დავიწყოთ რა თქმა უნდა და დავიწყოთ ადრეთი, ანუ ძალიან ადრე რა ხდებოდა სანამ აი ეს V0-ი იყო წყაროდან წამოსული ძაბვა და მეტი არაფერი, ანუ VS-ი წყაროს ძაბვა იყო V0-ი. და ამ შემთხვევაში შეგიძლია წარმოიდგინოთ, რომ თავიდან საერთოდ არაფერი არ იყო ძაბვა და რა მომენტშიც გაჩნდა V0-ი წყაროდან წყაროზე, რადგან ჩვენი კონდენსატორი იყო აბსოლუტურად დაუმუხტავი, წარმოიშვა ძაბვითი განსხვავება რეზისტორზე და შესაბამისად წარმოიშვა რაღაც დენი. და რადგან ჰქონდა დენი, შესაბამისად ჩვენი კონდენსატორი დაიმუხტა და როგორც ვიცით, კონდენსატორზე არსებული მუხტი არის პროპორციული ძაბვის და შესაბამისად ამის დამუხტვასთან ერთად ვეც, ანუ ძაბვამაც მოიმატა. და საბოლოო მდგომარეობაში მივიღეთ მდგომარეობა, როდესაც აქეთაც ჰქონდა V0-ი და აი აქეთაც ჰქონდა V0-ი. ანუ V კონდენსატორისიც გახდა V0-ი. და რაც შეეხება დენს, დენი ამ შემთხვევაში გვექნება 0-ი, რადგან მას შემდეგ რაც აქეთა მხარე, ანუ ბატარიის მხარე არის V, უბრალოდ ძაბვის წყაროს მხარე არის V0-ის ტოლი და აქეთაც არის V0-ი, რეზისტორზე არ არის არანაირი ძაბვა მოდებული, ანუ აქეთაც V0-ი, აქეთაც V0-ია და შესაბამისად ჩვენ დენი იქნებოდა 0-ის ტოლი. და შეგვიძლია ეს მდგომარეობა გრაფიკულად აღწეროთ, რაც საბოლოოდ გაგვიმარტივებს საქმეს და უფრო მარტივად შევეცდებით გავიაზროთ რა ხდება. რა თქმა უნდა, გვექნება ორი გრაფიკი, ერთი იქნება ძაბვისთვის და მეორე იქნება დენისთვის. და როგორც უკვე თქვით, აი ამ ადრეულ ხანაში, აი ამ წრედის ჩვენი ძაბვა იყო რაღაც მუდმივა, რომელიც იყო V0-ი და დენი იყო 0-ის ტოლი. რადგან არანაირი დენი აღარ მოძრაობდა სისტემაში, როდესაც კონდენსატორზე არსებული ძაბვა იყო
წყაროს ძაბვის სტოლი. ახლა სანამ გარდამავალ პროცესს შევხედავთ, შეგვიძლია ახლა ვიფიქროთ იმას, თუ რა მოხდება შემდეგ, ანუ მომავალში. როდესაც სისტემა გაივლის გარდამავალ პერიოდს და კვლავ დასტაბილურდება და ფორმალურად შეგვიძლია ამას დაუძახოთ მდგომარეობა, როდესაც ტე მიდის უსასრულობისკენ, ანუ ძალიან ძალიან დიდი ხანი ვაცადეთ სისტემას, რომ დასტაბილურებულიყო და არანაირი დინამიური პროცესი აღარ ხდება მასში. დაახლოებით იგივენაირად ახლა შეგვიძლია მივყვეთ მსჯელობას, ანუ რაღაც მომენტში V0 გახდა VS-ი და როდესაც წყაროს ძაბვა გახდა VS-ი, ანუ აქეთ მხარეს იყო არა V0 არამედ VS-ი და აქეთ მხარეს იყო V0, მაგ მომენტში წარმოიშვა ძაბვა, რომელიც იყო მოდებული აი ამ რეზისტორზე, ანუ აქეთ მხარეს იყო VS-ი, აქეთ იყო V0. და შესაბამისად დაიწყო დენმა მოძრაობა, რადგან დენი მოძრაობს კვლავ ჩვენი კონდენსატორი და განაგრძობს მუხტის დაგროვებას და მუხტთან ერთად გაიზრდება მისი ძაბვა, რომელიც აი ამ განტოლებით არის ისომოცემული და რაღაც მომენტში, როდესაც ძაბვა მიაღწევს VS, V საფეხურს, მაგ მომენტში შეწყდება დენის დინება, რადგან რეზისტორის აქეთ და იქით მხარეს ძაბვა იქნება ტოლი VS-ის VS-ის ტოლი ორივე მხარეს. შესაბამისად, საბოლოოდ რაც მოხდება ძაბვის მხრივ ძალიან დიდი დროის შემდეგ, იქნება რომ ძაბვა მიაღწევს აი ამ საბოლოო მაჩვენებელს, რომელიც იქნება V საფეხური. და როგორც წერამ თქვით, ასევე დენი იქნება კვლავ ნულის ტოლი, რადგან ერთ და მეორე მხარეს ჩვენი წრედის ძაბვა არის გათანაბრებული. და ახლა გვაინტერესებს რა მოხდება აი ამ გარდამავალ პროცესში. მოდი მაგამდე დავწეროთ რა იქნება ჩვენი V T, როცა უსასრულობისკენ მიდის, ეს იქნება VS-ი და D-ი იქნება ნულის ტოლი. და ახლა შევხედავთ გარდამავალ პერიოდს. და ამისთვის მოდი კიდევ ერთხელ გადავხაზავ აი ამ წრეს, რომ ცოტათი უფრო ნათელი იყოს, იქ უკვე ბევრი რამეა დაწერილი. და ახლა პირველ რიგში დავიწყებთ ფიქრს იმაზე, თუ რა ხდება საწყის მომენტში, ანუ როდესაც ტე ამ შემთხვევაში უდრის ნულს. როდესაც ტე უდრის ნულს, მაგ შემთხვევაში ჩვენი წყარო ხდება V0 ძაბვის მატარებელი აღარ არის, უბრალოდ ხდება VS-ი ძაბვის მატარებელი, ანუ ესე საფეხურონად იმატებს. ხდება V საფეხურის ტოლი V0-დან. ამ დროს, როგორც უკვე განვიხილეთ, ჩვენს კონდენსატორზე მოდებულია ძაბვა, რომელიც არის V0-ის ტოლი. და შესაბამისად ამ წამს, იგივე წამს, დაწყების მომენტში არ არის მიზეზი, არ გვაქვს მიზეზი, რატომაც შეიძლება რომ ეს შეიცვალოს. ანუ სულ დასაწყის წერტილში, აი აქ ძაბვა, რომელიც კონდენსატორზეა მოდებული, შეინარჩუნდება, კვლავ ნულის ტოლი იქნება. ახლა რაც შეეხება იმ დენს, რომელიც გაივლის საწყის მომენტში ჩვენს წრეში, რა თქმა უნდა, აქ რადგან მოიმატა ძაბვა და გახდა ვე საფეხურის ტოლი და მეორე მხარეს ძაბვა არის V0-ის ტოლი, გვაქვს განსხვავებული ძაბვა რეზისტორის ერთ და მეორე მხარეს და შესაბამისად გარკვეული დენი დაიწყებს სვლას. ასევე შეგვიძლია ზუსტად მათემატიკურად ჩავწეროთ რამდენი დენი იქნება აი ამ საწყის მომენტში ჩვენს სისტემაში. და ხედავთ, რომ აი ეს მნიშვნელობა, რადგან VS-ი მეტია V0-ზე, იქნება დადებითი არანულოვანი დენი და შესაბამისად დენი რაც წაკეთებს არის, რომ ხტება საფეხურონად, როგორც თვითონ ძაბვა ახტა რაღაც მნიშვნელობაზე. და ეს მნიშვნელობა აი ამ განტოლებით არის მოცემული. შემდეგ, როგორც უკვე განვიხილეთ, რადგან დენი იმოძრავებს სისტემაში და დაგროვდება კონდენსატორზე გარკვეული მუხტი, მუხტი გამოიწვევს იმას, რომ ძაბვა მოიმატოს და მოიმატოს იქამდე, სანამ არ შეწყდება დენის მიდინება და დენის მიდინება, როგორც აი აქვე წერია, ხდება, როდესაც აი ეს V0-ის მაგივრად უბრალოდ V ხდება V საფეხურის და ეს V არის კონდენსატორზე მოდებული ძაბვა და შესაბამისად რაღაც მომენტში კონდენსატორზე ძაბვა მიაღწევს წყაროს ძაბვას და მაგ მომენტში დენი გაჩერდება. ანუ დენზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ის დაიწყებს დაშვებას და საბოლოოდ გახდება ნული და რაც შეეხება ვენოს, ის იწყებს თავიდან ზრდას და შემდეგ მიდის საბოლოოდ აი ვ საფეხური საფეხურ ძაბვამდე. და აი ეს ორი გრაფიკი საბოლოოდ ასახავს იმ მოლოდინს, რაც ინტუიტიურად გვაქვს აი ამ წრედისგან, როდესაც შიგნით შევაგზავნით სტიმულს, რომელიც საფეხუროვანი ფუნქციით არის მოცემული. და შემდეგ ვიდეოში განვაგრძობთ იგივე წრეზე საუბარს, უბრალოდ მათემატიკურად ზუსტად შევეცდებით გამოვიყანოთ აი ამ ორი მრუდის ფორმა, რომელიც გვაქვს სისტემაში გარდამავალი პერიოდის განმავლობაში.